Ავტობანის გორის მონაკვეთზე მომხდარი ავარიის შედეგად ერთი ადამიანი გარდაიცვალა და ხუთი დაშავდა. დაშავებულების სხეულის სხვადასხვა სიმძიმის დაზიანებებით სასწრაფო დახმარების ჯგუფებმა გორისა და ქარელის საავადმყოფოებში გადაიყვანეს. დაშავებულთა შორის ერთი ქვეითია, ოთხი კი ავტომანქანების მგზავრია. შემთხვევა ცენტრალური საავტომობილო მაგისტრალის გორი-ქარელის მონაკვეთზე მოხდა. შეჯახების შედეგად ორ ავტომანქანას ცეცხლი გაუჩნდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით მომხდარზე გამო ძება 276-მდე მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. ეხლა მოვიდა. ეგა იგივე ხო. დიდი ხანი არის არა ორი მუხლი. რა ვერ ჩახიეთ ხო. უკანამდე გამიეთ ეგა. ჯარის მე არ ვიცი რა მოხდა. დაი რა. მანქანა ალბათ არის. ორივე მანქანა იწვის? ხო. ორივე მანქანას წაიკი და ცეცხლი. დაშავებული არის ორ სპიტალზე. ორი